შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად დაშავებულთა და დაზარალებულთა რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. ამ ხრივ ჩვენს ქალაქშიც რთული ვითარება, რას ფიქრობენ ადგილობრივების საკითხზე და როგორ ხედავენ რუსთაველები პრობლემის მოგვარებას. გვანცა სანაია და გიორგი გოლიჯაშვილი მუშაობდნენ თემაზე. 2016 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად სულ 581 ადამიანი გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით, გასულ წელს საქართველოს მასშტაბით სულ 6929 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა, რის შედეგადაც 9951 ადამიანი დაშავდა. სტატისტიკური მონაცემების თანახმად 2015 წელთან შედარებით 2016 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების რიცხვი 500-ით გაიზარდა. შემთხვევებმა ჩვენ ქალაქში საგრძნობლად იმატა. ქრონიკამ უკანასკნელი სამი თვის განმავლობაში ათეულობით ავტოსაგზაო შემთხვევა გააშუქა. აქედან რამდენიმე მსხვერპლით დასრულდა. იყვნენ დაშავებულებიც. მოხშირებულია ავტოავარიები არც ჩვენს თანამოქალაქეებს დარჩენიათ ყურადღების მიღმა. სხვა ქალაქებთან შედარებით არ ვიცი ხარ რუსთავში ჩანს თუ უფრო მეტი ხდება. მე მგონი რომ აქ რაღაც მომრავლებულია, მაგრამ იმედია რომ ან კანონს მიიღებენ ისეც, ან რაღაც რეგულირება დაწესდება, რომ აღარ მოხდეს თორე საშინელება ძალიან ბევრი ახალგაზრდა იღუპება, რაც ძალიან ცუდია. მშვენია კი, ახალხანაც იყო, მსხვერპლიც ბევრი იყო. ბევრი მოხდა, ახალ წელს მოხდა, ახო ეს 4 ბიჭირო დაიღუპა. ძალიან ბევრი, ძალიან. ერთთვის მანძილზე სამი ახლობელი დავასაფლავებთ უკვე. ძალიან ბევრი მოხდა განსაკუთრებით ახალი წლის პერიოდში. პირადად მეზობლის ბავშვი დაიღუპა 4 წლის ახალი წლის ღამეს. შესაბამისი უწყებების დამოკიდებულება საკითხისადმი აქტუალურია, თუმცა რუსთაველები ფიქრობენ, რომ სახელმწიფომ ამ მხრივ უფრო მკვეთრი ღონისძიებები უნდა ჩაატაროს. ადგილობრივების აზრით, ხელისუფლებამ საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარებასთან ერთად მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოს ავტოსატრანსპორტო უსაფრთხოება, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც ფიქრობენ, რომ სახელმწიფოს მხრიდან ამ კუთხით მიზანმიმართული მუშაობა შედეგს არ გამოიღებს. კანონი უნდა გამკაცო. ჯარიმა შეიძლება გაორმაგდეს, მაგრამ დღევანდელ ცხოვრებაში არ შეიძლება, იმიტომ რომ ხალხს არა აქვს ხელ ანაზღაურებ რომ გადაიხადოს. ძალიან უნდა გამკაცდეს კანონი, კი. ყველა უნდა მოერიდოს განსაკუთრებით აი ეს ნასო მდგომარეობაში. თავათაც ხო საფრთხეს იქნიან და სხვასაც საფრთხეს უქნიან. ჯარიმებს აზრი არ აქვს თუ სიფრთხილეს არ გამოიჩენენ, ანუ სიფრთხილის გამოჩენამ თავარ, თორე ჯარიმებს აზრი არ აქვს. სახელმწიფომ რავი რაღა უნდა გააკეთოს, ნიშნები ყველგან არის დაყენებული, ხა აი ადამიანზეა უკვე დამოკიდებული. ჯარიმების გამკაცრების მომხრე ვარ რა თქმა უნდა და ნასვამობაზე ჩემი აზრი ჯარიმა კი არა, რამე ისეთი კაცრი კანონი უნდა შემოიღონ, მაგალითად ან მართვის მოწმობის საერთოდ გაუქმება. ავტოსაგზაო შემთხვევები, გამოწვეული სიკვდილიანობა და საგზაო უსაფრთხოების პრობლემები საქართველოში. აღნიშნულ თემაზე არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად საჯარო დისკუსია გამართა დღეს სახალხო დამცველმას. შეხვედრაზე ის პრობლემები გამოიკვეთა, რომლის დარეგულირებაც აუცილებელია. როგორც ომბუდსმენმა განაცხადა, კონკრეტულ შედეგის მიღწევამდე მსგავსი ტიპის შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება. ეს არის რეალური პრობლემა, რომელიც ყველას გვაწუხებს და რომელიც შეიძლება მართლაც ყველა შეგვეხოს და ამიტომაც აქ სახელმწიფოს როლი და ვალდებულებებიც ჩანს აშკარად და რა თქმა უნდა მისცალმებელია, რომ ამაზე უკვე მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ მიმართებით მუშაობას, რომ რეალურად ის ცვლილებები აისახოს პრაქტიკაში. ფაქტი კი ერთია, ავტოსაგზაო შემთხვევებით გამოწვეული სიკვდილიანობა ჩვენი ქვეყნის რეალობაა და საქართველოში საგზაო უსაფრთხოების პრობლემა ნამდვილად არსებობს.